სპეცსამსახურების, პოლიციისა და პროკურატურის ინტენსიურმა მუშაობამ მოგცა საშუალება დაგვიდგინა დივერსიის ჩამდენთა ვინაობა. Mówimy o dwóch stwierdzonych aktach. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ორივე ინციდენტის მიზანი იყო სარკინიგზო ინფრასტრუქტურის დაზიანება. ორივე ქმედება იყო დაგეგმილი. მათ ყავდათ დამკვეთები, რომელთა მიზანი იყო სარკინიგზო კატასტროფის გამოწვევა. 70 საათზე მეტია გასული. დადგენილია ორივე პირის ვინაობა. ორივე უკრაინის მოქალაქეა, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში თანამშრომლობდა რუსულ სპეცსამსახურებთან. ეს არის ჩვენი საგამოძიებო სტრუქტურების დასკვნა. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, ჯერჯერობით არ გავასაჯაროვებ ამ ორი მოქალაქის სახელებსა და გვარებს. ახლაც კი, როდესაც ამ სიტყვებს გეუბნებით, ჯერ კიდევ მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. ამიტომ მათი ვინაობის გასაჯაროვება გაართულებს ოპერაციას. ერთ-ერთი ეჭვმიტანილი არის ბელარუსის ტერიტორიაზე მცხოვრები უკრაინის მოქალაქე, რომელიც უკრაინის ტერიტორიაზე დივერსიის მოწყობისთვის ლვივის სასამართლომ გაამტყუნა. კიდევ ერთი პირი არის დონბასის მცხოვრები, რომელმაც მიმდინარე წლის შემოდგომაზე უშუალოდ თავდასხმებამდე მეორე ეჭვმიტანილთან ერთად გადმოკვეთა პოლონეთის საზღვარი. დივერსიების მოწყობის შემდეგ მათ დატოვეს პოლონეთი ტერესპოლის სასაზღვრო ზონის მეშვეობით. ეს თავდასხმებიდან მალევე მოხდა, ამიტომ სპეცსამსახურებმა ვერც კი მოასწრეს მათი ამოცნობა. ამჟამად ტარდება სამუშაოები ეჭვმიტანილთა დამხმარეების გამოსავლენად. შესაძლოა ეს ინციდენტები უკრაინაში სრულმასშტაბიანი შეჭრის დაწყების შემდეგ ყველაზე სერიოზული იყოს, რომლებიც პოლონეთის ეროვნულ უსაფრთხოებას უკავშირდება.